Salome, მაისაშვილი მსახიობი. Ბოლო წაკითხული წიგნებიდან ეგ კავაბატას 1000 ფრთიანი წერო. ჩემზე ძალიან იმოქმედა და ძალიან მომეწონა. ხო, ერთჩევი სახით არ ვიცი ეს იქნება თუ არა, მაგრამ კარგი წიგნია. წასაკითხათაც და რა ვიცი. მომეწონა ძალიან ყველაფერი მთლიანად შიგნით რაც ხდება და ეგ სამყარო საერთოდ ჩემთვის ძალიან მაზია და ძალიან მაგარი. ჩემი პროფესიიდან ისედაც თუ არ ხარ მსახიობი, ფილმის ყურება ძალიან ისეთი გასართობიც არის და ხა შემეცნებითი თვალსაზრისით კიდევ ცალკე პროფესიულ კუთხით რაღაც შეება ძალიან გარკვეული ფილმები ვნახო, მაგრამ ესეც ძალიან ინდივიდუალურია რა, აი ძალიან. თუმცა მე ადრე რაც მირჩიეს, ეს ჩემი თარ მაქვს ნანახი მირჩიეს, ეს არის ბოგდანოვიჩი, ხო, პიტერ ბოგდანოვიჩის უკანასკნელი კინოსეანსი, რომელზეც მე სხვასაც რო უთხარი, რომ აი უნდა ნახო, აი ნახე და იგივენაირი მოწონება რო აქვს, ეს ისეთი ფილმია, ძალიან კაი ფილმია. ხო, დანარჩენ შემთხვევაში ესე კონკრეტულად ამოჩენებული და საყვარელი ფილმი არ მაქვს, რაც უფრო ვიზრდები, მით უფრო ხვდები, რომ ეგეთი რაღაცა არ არსებობს, იმიტომ რომ ადრე სხვა რაღაც მომწონდა, ეხლა სხვა რაღაც მომწონს და ესე ვითარდება ჩემი შეხედულება ფილმების მიმართ. ტარანტინოს ფილმებზე მაქვს რაღაცნაირი მოლოდინ, აი მის ფილმებს ველოდები რა, ველოდები, მაინტერესებს და რაღაცნაირი შეგრძნება მაქვს, რომ აი იმასთან კარგი იქნებოდა მუშაობა. აი პრინციპში ჯაზის გარდა, ხო, აი ინსტრუმენტალური თუ ინსტრუმენტული ჯაზის გარდა ყველაფერს უსმენ. ელექტრონულ მუსიკას უსმენ დიდი დოზებით. ეს რაღაც რამოდენიმე წლის წინ მე არ აღმომიჩენია ესეც, მაგრამ ძალიან მომწონს. დღემდე ბლიქსას უსმენ. მომწონს. და ვურჩევ ესეთი სტილის ვურჩა ძალიან ისეთია, ну, კარგი, კარგი მუსიკაა ჩემთვის. ბრიუსელს გამოვარჩევდი, რო ვიყავი, ბოლო გასტროლით ვიყავით, ტკივილი წავიღეთ და იქ ისეთი კარგი გარემო იყო და სიტუაცია ჩემ მეგობრებთან ერთად გავერთეთ, აი ამ ხრივ ეს ქალაქი დამამახსოვრდა და ისე რჩევით, არ ვიცი, მე პირადად ძალიან მინდა, აი მაგათ ამერიკა ძალიან მინდა რომ ნახო და ეგეთი ძალიან ცოცხალი რიტმის მქონე ქალაქები მინდა დავთვალიერო და დავთვალო რა ნახო და ვიყო ცოტა ხნით რა. და ეს მომწონს, რომ რაღაც მომენტში ერთი და იგივე სტილი და რიტმი აქვს დღე და ღამე ქალაქს, ეგ ძალიან მაგარი ეგ მომწონს. ერთი თვის ჰონორარს აო, აიცი, ესე კონკრეტული რამე კონცერტი ან რაიმე ის არ არის რაღაც შოუ ან სპექტაკლი ან რაღაც, მაგრამ შეიძლება კი არა და ძალიან დიდი სიამოვნებით ზაფხულში ელექტრონულ ფესტივალზე, ეს ერთი დღე არ არის, იქ დავიდოდი და ძალიან გავერთებოდი. აქ ჩამოსულ ტურისტს, არ ვიცი, მე თვითონ ბევრი რამე არ მაქვს საქართველოში ნანახი, ანუ ეს ხო ამბობენ, რომ ლამაზია სვანეთი, არ მაქვს ნანახი ალბათ, არ ვიცი, ანუ ფოტოებიდან მაქვს ნანახი და ესე. მაგრამ აი ზუსტად რო საქართველო დაამახსოვრდეს კარგად, ძალიან ისე გამოდის, მაგრამ აი ჩემ მეგობრებთან ერთად რაღაცა, ანუ რა ვიღაცებს სახში ავიდოდით, წავიდოდით, სადაც ჩვენ მოძრაობთ, როცა ვერთობით და კარგ დროს ვატარებთ, ისეთ ადგილებში წავიყვანდი. ესე კონკრეტულად არ ვიცი. თბილისში მე ყველგან ვერთობი. ანუ მიუხედავად იმისა, რომ გართობის სხვადასხვა მიმდინარეობები არსებობს და რაღაცებზე წყდება გული და ასე შემდეგ, მაინც შეგვიძლია გავერთოთ. და მე ყველგან ვერთობი, აი შემიძლია გარეთ გავერთო, შემიძლია ვიღაცის სახლში გავერთო, შემიძლია კლუბში წავიდე გავერთო, სახლში ამოვიდე, აი რა ყველგან შემიძლია გავერთო. არ მაქვს ამოჩენებული ნივთი. არა. აი ეს რჩევა კი არ არის, უფრო აი მართლა რის გამოც მე აქ მინდა ყოფნა თეატრში, ეს სურვილი უფრო არის, რომ ცოტა უფრო თანამედროვეობას ფეხი აუწყოთ რა, ანუ გულისხმობ იმას, რომ თეატრი რაღაცნაირი ის ხდება
რაღაცა განდიდებული აყავთ, რაღაცა იქით კენარი თითქოს. Და სწორია მაყურებელი, როცა თეატრში რომ მოდიან, გონიათ რომ დახვდებათ და ხშირ შემთხვევაში ხვდებათ შორი რაღაცა წარსულის რაღაცები. Ара да რაღაც რო გახვალ გარეთ არის ეს წელი, ეს საუკუნე და შემოდიხარ და სხვა ეპოქა გხვდება, აი რადიკალურად სხვა ეპოქა და ეგ აქტუალური რაღაცები რაც გარეთ გვაქვს, აი აქ თან, აი ჩვენ გვერდით რო იყოს თეატრში, თეატრი პირიქით ძალიან ახლოს უნდა იყოს დღევანდელობასთან, ეგ არის ყველაზე მაგარი თეატრის და ჩვენ ცოტა ძალიან მოგწონს იქითკენ ყოფნა. ხო, ეს უფრო სურვილის მაგვარია. ჩემი აზრით და რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში ეხლა ამ ეტაპზე მე ესე ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგად რა გვინდა და რა როგორ უნდა მოვიქცეთ და ასე შემდეგ, ჩვენ ყველაზე კარგად ვიცით და ეს რჩევები პირდაპირ, აი ზუსტად ჩვენებზე, უფრო აი საერთოდ არ არის საჭირო. ჩვენ ხო ყველაზე კარგად, მე რა ვიცი, ანუ ყველა ადამიანმა საკუთარი რაღაცა რაც უნდა და როგორც უნდა ზუსტად ისიც ის და ისნა გააკეთოს.